Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ერთსა ძე ნაკლები ირჩება, როგორც მოგეხსენებათ თქვენი წრის დასრულებამდე. კიდევ ერთხელ მადლობას გადავხდით, რა თქმა უნდა, ამ ურჩევას აქტიურობისთვის და ფიქსირდა მეორე ტურისთვის უპრეცედენტო აქტიურობა და მადლობა ყველა ამ ურჩევას უპრეცედენტო სამოქალაქო აქტიურობის გამოვლენისთვის, პასუხისმგებლობის გამოვლენისთვის. ასევე გვინდა გაცნობოთ, რომ შემოსულია მონაცემები ჩვენი აქტივისგან 19 საათის მონაცემებით და მონაცემების თანახმად ჩვენ ვიგებთ არჩევნებს 20-ვე მუნიციპალიტეტში. თუმცა კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა რჩება დაახლოებით 45 წუთი და რა თქმა უნდა ყველა ამ ურჩევას მოუწოდებთ მაქსიმალური აქტიურობისკენ, საჭირო ამ გამარჯვების ბოლომდე მიყვანა, ამისთვის თითოეული ხმა არის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი. და რა სწავლია საჭიროა სიმშვიდე საარჩევნო უბნებზე. აქედან გამომდინარე მოუწოდებთ რა თქმა უნდა ნაცმოძრაობის წარმომადგენლებს, რომ თავი შეიკავონ პროვოკაციებისგან, რაც ვიხილეთ მათ შორის რამდენიმე წუთის წინ, და მოუწოდებთ ჩვენს მხარდამჭერებს, რომ თავი შეიკავონ რეაგირებისგან, არაჯანსაღი რეაგირებისგან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, პროვოკატორებს არ უნდა მივცეთ საკუთარი განზრახვის სისულელში მოყვანის საშუალება. და ასევე ყველას მოუწოდებთ, რომ საარჩევნო კომისიებს მისცემ შვიდად მუშაობის საშუალება, საკუთარ სამუშაოს შვიდად ბოლომდე მიყვანის საშუალება. ახლა დიახ, ერთ-ერთ საარჩევნო უბანზე ვითარება იყო დაპირისპირება ფიზიკურიც. როგორც ფიქრობთ, ეს ტენდენცია როგორ გაიქცა, შეგვიძლია თქვა, უფრო არის უნდა ვიცით ჩვენ ძალიან სამწუხაროა, რომ მოხდა ასეთი პროვოკაცია და ჩვენ ვიცით, რომ სადაც არის მელია, იქ არის პროვოკაცია. და ეს არ ხდება პირველად, მეორედ, მეცხრედან მეათედ. კიდევ ერთხელ გამიმეორებ, ვისაც არ მოგეწონათ ამის მოსმენა, სადაც არის ნიკანორ მელია, იქ არის პროვოკაცია. და ეს არ მოხდა მეშვიდეთ, მეორედ და მეათედ, ხო? ეს მოხდა მეოცეთ, მე მგონი, ჩვენი უახლოესი რამდენიმე წლის განმავლობაში. სადაც არის მელია, იქ არის პროვოკაცია. და ეს არის ძალიან სამწუხარო, თუმცა რა თქმა უნდა ასეთი ტიპის რეაგირებაც არის რა თქმა უნდა სამწუხარო. აქედან გამომდინარე მოუწოდებთ ყველას, როგორც პროვოკატორებს, მაგალითად მელიას, რომ თავი შეიკავონ ასეთი პროვოკაციებისგან. ასევე ყველას მოუწოდებთ, მათ შორის ჩვენს ხარდამჭერებს, რომ არ აყვნენ ასეთ პროვოკაციებს და არ მოახდინონ არაჯანსაღი რეაგირება ასეთ პროვოკაციებს. სიმშვიდე არის ერთადერთი, რაც ახლა ჩვენ გვჭირდება, ვიგებთ 20-ვე მუნიციპალიტეტს. დანარჩენი არის საჭირო სიმშვიდე და საჭიროა, რომ კომისიებმა ბოლომდე მიიყვანონ სამუშაო, დაითვალონ ხმები და დააფიქსირონ ის შედეგი, რომელიც რეალურად არის უკვე საარჩევნო ყოფებში. კი, ბოლო მონაცემებით 19 საათის მონაცემები ჩვენ ვიგებთ არჩევნებს 20-ვე მუნიციპალიტეტში. გეტყვით, იყო გარკვეული რისკები 17 საათის მონაცემებით და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი იყო, რომ ტენდენცია შენარჩუნებულიყო და ყოფილიყო ჩვენი მხარდამჭერების მაღალი აქტივობა. ამ 2 საათის განმავლობაში აქტივობა ჩვენ მხარდამჭერების იყო მაღალი. აქედან გამომდინარე შენარჩუნდა ის მოცემულობა, რომელიც იყო მანამდე. ჩვენ თვით რომ ნაცმოძრაობა იყო ახლოს 50%-იან ზღვართან, თუმცა დღეს უკვე ახლა უკვე 19 საათის მონაცემებით კაფეო ჩანს, რომ ისინი ამ ზღვარს ვეღარ გადაალახავენ. ეს არის მოცემულობა. რაც შეეხება 62-ე უბანს. სანამ მელია მივიდა და იქ ჩაქრობას რაც შეეხება. ასეთი რამ ხდება ხოლმე და როდესაც 1830 უბნიდან ერთ უბანზე ქრება შუქი, ამას შეირდება ის, რომ უნდა მოიკიდო შვიდად, შეიძლება დაინტერესდე, რა თქმა უნდა, გადაამოწმო ყველაფერი, მაგრამ ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება გახდეს პროვოკაციის მოწყობის საფუძველი. ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი ნიკანორ მელიამ, ცნობილმა პროვოკატორმა, გამოიყენას ყველაფერი საბაბად პროვოკაციის მოწყობისთვის, რაც არის სამარცხვინო საქციელი. ეს კიდევ ერთხელ მოწმობს, რომ ნაცობა არის სირცხვილი და ნაცობა უნდა დავამთავროთ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ. თქვენი ინფორმაცია არის ისეთივე მცდარი, როგორც იფსოსის მონაცემები. კი ბატონო. კიდევ ერთხელ გამიმეორებ. ოცივე მუნიციპალიტეტში ვიგებთ არჩევნებს, თუმცა რა თქმა უნდა, შემდეგი ნახევარი საათიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ყველა ამ ურჩევას, ვინც ჯერ არ მისულა საარჩევნო უბნებზე, მოუწოდებთ აქტიურობისაკენ იმისათვის, რომ საბოლოოდ ყველა ხმა აისახოს ჩვენ საერთო გამარჯვებაში. ეს ერთი. რაც შეეხება თქვენს მონაცემებს,
შეგიძლიათ შეჯერდეთ Ipsos-თან რა არის თქვენი რეალური მონაცემები. Შეიძლება კიდევ გამოგეხმაურონ, ნახოთ. ნახოთ. ბატონო, 40-ში დაახლოებით უკვე შეიძლება ხმის მიცემა და ნახვა მთლიანობაში როგორი იყო მეორე ტური, ასე გიძლიათ თქვა. მთლიანობაში, რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ კმაყოფილი იმ პროცესით, რომელიც წარიმართა და მე მგონია, რომ ეს იყო საქართველოსი ბოლო პოლარიზებული არჩევნები. ყველა შეშფოთებით უყურებდა, მათ შორის ჩვენი მეგობრები პირველ რიგში შეშფოთებით უყურებდნენ იმას, რომ არჩევნები ამ შემთხვევაში სამწუხაროდ ტარდებოდა პოლარიზებულ გარემოში და მას აქვს ერთადერთი მიზეზი. მიზეზი არის ის, რომ ჩვენი ოპონენტი, მთავარი ოპონენტი ოპოზიციური პარტია არის ბოროტება და არის კრიმინალური ანტისახელმწიფოებრივი და ანტისაეკლესიო პოლიტიკური დაჯგუფება. როგორც კი ეს პოლიტიკური ძალა განეიტრალდება ქართულ პოლიტიკაში და ამას წერტილი დაესვა დღეს ქართული ამორჩევლის გადაწყვეტილებით, აქედან უკვე შეიძლება თამამად ითქვას, რომ ეს არის ბოლო პოლარიზებული არჩევნები, რაც ჩატარდა საქართველოში. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება თვისებრივად განსხვავებულ გარემოში, იმიტომ რომ ნაცმა ძრავობა აღარ იქნება მადესტაბილიზებელი ფაქტორი ქართულ პოლიტიკაში. დიდი მადლობა.